მაღალი კლასების ყველაზე რთული საგნებიც კი უფრო მიმზიდველი ჩანს ახალი ტექნიკით და ინვენტარით აღჭურვილ ნათელ საკლასო ოთახებში. ჯუგაანის სკოლა და მასში არსებული მთელი აღჭურვილობა აბსოლუტურად ახალია. ეს მშვენიერი სკოლა არა მარტო ესთეტიკურ სიამოვნებას გვანიჭებს, არამედ მოსწავლეებში და მასწავლებლებში მოტივაციის ამაღლების საშუალებაა. ახალი სამეცნიერო და კომპიუტერული ლაბორატორიები იმ პროცესის ნაწილია, რომლის მიზანია ქართველი ახალგაზრდების 21 საუკუნისთვის მომზადება. გვაქვს კაბინეტები, სხვადასხვა საგნის კაბინეტები, ასე გვაქვს კომპიუტერული კაბინეტი, სადაც შემოვდივართ და ინტერნეტის დახმარებით ვეძებთ სხვადასხვა მასალებს, რაც ჩვენ გვჭირდება. საქართველოს საგანმანათლებლო რეფორმის პროცესში, რომელიც მსოფლიო ბანკის მიერ მხარდაჭერილი 15 მილიონი დოლარის ოდენობის პროექტის შედეგად ხორციელდება, ინტერაქცია და იდეების გაზიარება უმთავრესია, მაგრამ პირველ რიგში უსაფრთხო შენობებია საჭირო. ეს ჯუგაანის ძველი სკოლაა. მისი გარემონტება უფრო მეტი დაჯდებოდა ვიდრე ახლის აშენება. იყო ყველაფერი გაფუჭებული, დამტვრეული და მშობლებით და მასწავლებლებით მუდმივი შიშის ქვეშ ვიმყოფებოდით მაშინ. ყველა ასაკის ქართველი აფასებს განათლებას და არქიტექტურას. მე მომწონს ეს სკოლა, ეს ფერები მომწონს, ძალიან ლამაზია ჩვენი სკოლა. პროექტის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით 38 სკოლის განახლება ან მშენებლობა მიმდინარეობს. მათში გადაადგილება შეზღუდული უნარების მქონე მოსწავლეთათვისაც უფრო ადვილი გახდება. ყველანაირი პირობა ანამდვილად შექმნილი იმისთვის, რომ ისწავლოს ჩემმა შვილმა და მიიღოს განათლება ამ სკოლაში. აქტიურად ვატარებ დადის ყოველთვის ესწრება გაკვეთილებს შეძლების დაგვარად, როგორც შეგვიძლია. საქართველოს ახალი სკოლები და ახალი მიდგომები უფრო ფართო მასების განათლებას უწყობს ხელს.